Alba domnul patron, mă găsam un pic, trebuie să-ți dau autobusul meu de la Larnaki, dar la Larnaki s-a aeroport și ce ai găsit cam pe Calaki, dar mă hotet zustat, ai accesat autobusul meu, adică ce repui. Da, pirda pe aeroport și a ce repui, așa mă împart aeroport și. Asebe, igive, tu mancana ca altă, n-ai chiar iubi, ai ac mă iubat, mancana, a ce repui, da, și am acolo, tatăl și gidi, parcă ghiaris, așa găsit tatăl, mancana. ასევე გახსოვდეთ არ არის საჭირო რომ გქონდეთ ბილეთი დაბეჭდილი როგორც ეს ქუთაის აეროპორტში ხდება თუ თქვენ გაქვთ მარტო ზევით ამოსაკიდებელი ჩანთა შეგიძლიათ წინა დღეს გაიაროთ ჩეკი ვიზა არის საიტზე და QR კოდით მოხვიდეთ და სკანეროთ და შეგიძლიათ ჩეკი პროპოზიციაში შეგამოდეთ გამომწევით ახლა ნახოთ ერთად როგორ ხდება ეს Asta e cam o dihatoare, mai cu greu. La rang s-ar putea cu el ze vi are și bravo, ale companie, nu vreau să chiar mă cam. Magra, uite, pentru și mă spun, sunt prezent. Am tot cu data videos, volum de la Gaigep, tu s-a și ghizlea de kilot, mă cam, ta, pas dacă le vede, kiki, pas dacă le vede, sus la Gaigep. Asebe, gana, tu s-a și ghizlea de kilot, bilete de autobus, sunt aminte, aia na baze, am ghidesc o calaxi. Am un club, da, like it. O cure ca un minus bun unde. Larnaca. Da, poți să te mai unda ușor activuria ca uroba. Să ne la mazia, da, confortul e o jocuri atmosferă, ți se dice că fac să bine, Larnaca, să nu bilat, ce să nișnau ia, a te spriagi,
აქეთ რესტორნები, კაფეები, ბარები, სასტუმროები ახლოს არის, მოკლედ ძალიან კარგია ოჯახური დასვენებისთვის და მშვიდი ატმოსფეროა ძალიან. ესე იგი, მთელი დღით შეზლონგი ქოლგიანად ღირს 7 ევრო. და შეგიძლიათ დატოვოთ თქვენი ნივთები მთელი დღე, გადმოხვიდეთ რესტორანში, მიირთვათ, შეისვენოთ თუნდაც სასტუმროებში. Ისე თქვენს ადგილზე დაგხვდება თქვენი შეზლონგი და ქოლგა 7 ევროში მთელი დღით. ახლა კი გოგიტას ვკითხოთ, სად მივირთვათ ყველაზე გემრიელი და ნამდვილი კიპრული პიტა, გეცოდინება. და თუ შესაძლებელია შეგაბო გემრიელი პიტა. სახელი არის დაკის კებაბი და ხა მე აგიჩნით რომ უნდა წავიდეთ მარტო, მაგალითად, არა ხესავთუნის ნათი. ასე არის ქათმის, ძროხის და ზანდელია. შერეული. აი, საერთოდ ასე. ნორმალური 8:30-ია, 8:30. ეს შეფტალი არის, კი, როგორც ეს ისე გასულია, ბრანჯულია. მოვიდა ჩვენი შეფოთილი კიპრული პიტა, ასე გავიგე ჩვენ ქათმის ხორცით და შეფტალია, რომელიც ერთება ხორცის ხორცით, ეს არის. Da, ești un pic mai mare, ești un pic mai mare. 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 Ești სალი 2 ევრო. სულ გამოვიდა 35 ევრო.
ასევე მეგობრებო, ჩვენ მოვიყვებით ზუსტად აეროპორტის გვერდზე და აეროპორტის გვერდზე მომალით მოდის ეს გზა, აი ეს გზა მოდის. არის ძალიან ლამაზი პლიაჟი. წავით ერთხელ ნახოთ მოკლედ ეს ლამაზი პლიაჟი. ამ პლიაჟზე შეგიძლიათ იბანაოთ, არის კაფეები, არის კიდე რესტორნები. ანუ ცოტა ლარნაკის გარეთ არის, მაგრამ ძალიან ლამაზი ადგილი არის. აუცილებლად გიჩვენოთ რომ მოხვიდეთ აქ. შეგიძლიათ მოიყვანოთ ბავშვებით, ითამაშონ, გაერთონ, თან ზღვაზე იბანაოთ თქვენ. ანუ აქ ზაფხულს მოკლედ სავსე არის. კოლეგები და ჩილში შეგიძლიათ წამოწვეთ. აი კაფე, ერთი კაფე. ახლა არის თებერვალი და მაგიტომ არ არის ხალხი და არც კაფეები ბევრი. გახსნილი. და ასევე მეგობრებო, ვიდეოს ბოლოს კი გეტყვით რომ სეზონი იხსნება აპრილში. აპრილიდან შეგიძლიათ ჩამოხვიდეთ ოჯახით, დაისვენოთ, გაერთოთ ზღვაზე და იბანაოთ ძალიან კარგ და ლამაზ და წყნარ ზღვაზე. აპრილის დასაწყიდან ოქტომბრის ბოლომდე არის ძალიან კარგი სეზონი ზღვის კვიპროსზე. მადლობა რომ უყურეთ ჩვენ ვიდეოს, ძალიან გთხოვთ გამოგყვებით, დალაიქეთ და ასევე გაიზიარეთ ეს ჩვენი ვიდეო, რომ სხვამაც გაიგონ, სხვამაც გაიგონ თუ რა არის ლარნაკაში. გახსოვდეთ ამ ადგილზე თუ მოხვალთ, შემოხვიდეთ კაფე ნეროში, არის ინგლისური კაფე და ძალიან გემრიელ ყავებს აკეთებენ აქ. ასევე არის სანდვიჩები, ნამცხრები, ძალიან მყუდრო და ლამაზი ადგილი არის დასვერბად და ზღვის პირას. ვიყიდეთ მედანათიამ ორი matcha, ეს არის იაპონური ჩაი, ძალიან გემრიელი და სალებია, სასარგებლო არის და ასევე კეთდება soya vanilla არცით. და ვთქვებით ამ ლამაზი. ხედით თუ როგორ ფრინდება თვით ფრინავი ლარნაკის აეროპორტში პირდაპირ ზღვის პირას. მადლობა რომ გიყურეთ, გთხოვთ არა იქ ჩვენი ვიდეო გამოგყვებით და აუცილებლად განახეთ სხვა ქალაქებსაც კვიპროში.